ჩვენ ვაპროტესტებთ გიორგი ლუბუას უკანონო დაკავებას. იგი იყო აქციების ერთ-ერთი ორგანიზატორი და დაფინანსებელი. თელმა ქვეყანამ იცის, რომ აფინანსებდა ან ეხმარებოდა აქციებს. ეს ადამიანი იყო ძალიან აქტიური მხარდამჭერი ჩვენი ანტისაოკუპაციო მოძრაობის. ის უზრუნველყოფდა აქციას შეშით, სხვადასხვა აუცილებელი პრაქტიკულად იყო მხარდამჭერი, მათ შორის ფინანსური ამ აქციების. ლაგდნენ ხა და ეს ავტომატი გადმოწია ჟორი კაროროა. აი ბიჭო აწიეო კახამ ესე დაუჭი რა ცარიელები ვართ რა შვებია რო რომაც გადმოწია და გადაუვარა ავტომატით რა. ნუ მე ხედავ რო ძირს დააეცნენ ორივე და უკვე ორივე რო ძირს რო აიღებს ჟორი კაი არახს და ეს იყოს ქვიმისნებს ესე გიყვებს ესე რომ წმუნდება კაცი არ არის არავინ ქვემოთ წევს და ეს აცრის მკვდარ კახას. ზუსტად თუკი რურუა გიორგი გახსენდება, მე ხშირად მახსენდება თავის ქვრივს.